საღამოში დაპირდაპირ ეთერ შეა ქრონიკა 8 საათზე. საღამოში დაპირდაპირ. Zurabishvili opozitsia arasamtavrobloebi ra gegma shetankhmda Orbelianebis sasakhleshi gamjvralobis kanonproekti da upasokho kitkva ratom aris initsiativa rusuli. Vin aris radikaluri protsesebis dirijori informatsia protestis saorganizatsio shekhodris kuluarebidan visgan itkhoven dakhmarebas arasamtavrobloebi. ისტორიული გამარჯვების პოლიტიზება რადიკალები ამჯერად ნაკრების მხარდამჭერი ჰიმნის მისაკუთრებას შეეცადნენ. ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ კანონპროექტი პარლამენტში ამართველი გუნდის საყოველთაო სახალხო განხილვას აანონსებს, რას ამბობს ოპოზიცია. ამერიკის საელჩო თანამშრომლის და ვეტინგის მომხრე მოსამართლეთა მეგობრობის ისტორია, რას ამბობენ ერთობლივი ვოიაჟების მონაწილეები ქრონიკასთან. გვერდის ჩიდა და საერთაშორისო აეროპორტები ერთმანეთს დაუკავშირდება, რას შედეგებს ელის ეკონომიკის სამინისტრო. გამჭვირვალობის წინააღმდეგ მოქმედების ერთ-ერთი გეგმა ათონელზე იწერება. არასამთავრობო ორგანიზაციების და ოპოზიციის ნაწილი სალომე ზურაბიშვილთან შეიკრიბა. დაადასტურეს, რომ შეხვედრა უკვე პარლამენტში არსებულ კანონპროექტს ეხებოდა, თუმცა წინააღმდეგობის მიზეზად მხოლოდ კვლავ სიტყვა რუსული ისმოდა. კონკრეტულად რა არის რუსული და პრობლემური წარმოდგენილი ინიციატივაში არავინ განმარტავს, ისევე როგორც გასული წლის მარტში. წინა წლის მსგავსად კვლავ გავრცელდა საერთაშორისო პარტნიორთა კრიტიკული განცხადებები, თუმცა ერთი სხვაობით შეფასება რუსული გზავნილებიდან გაქრა. მეგინა არსავიძე გვერდება. ოპოზიციის განცხადებებიდან ირკვევა, რომ კანონპროექტს რუსულს უწოდებენ მხოლოდ იმიტომ, რომ ასე სურთ. ერთი არგუმენტიც კი ვერ მოვისმინეთ მათი მხრიდან, თუ რომელ ჩანაწერთან დაკავშირებით აქვთ პრობლემა. სურთ გასული წლის სცენარის გამეორება, ისევ უარგუმენტო ბრალდებებით. თუმცა სახელისუფლებო გუნდის წარმომადგენლები აცხადებენ, რომ რადიკალებს და მათთან დაკავშირებულ ორგანიზაციებს აღარ გამოუვათ საზოგადოების შეცდომაში შეყვანა. Проблема არის საწარმოში, რომელიც არის რუსული და ის არ ეხება ფინანსებს. Salome Zurabishvilთან შეხვედრიდან გამოსული ეკაგიგაური ოპოზიციის მსგავსად ვერ ხსნის, რატომ უწოდებს კანონპროექტს რუსულს და ვერც კონკრეტულ პუნქტებს ასახელებს. საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ხელმძღვანელი გამჭვირვალობის წინააღმდეგია. ოპოზიცია და მესამე სექტორი ზურაბიშვილთან საგანგებოდ შეიკრიბა და საპროტესტო აქციებზე ერთობლივად იმსჯელეს. ერთი კონკრეტული პუნქტი შეგიძლია დაგვისახელოთ კანონპროექტის, რომელიც ფიქსირებულია? სხვადასხვა აქტორებმა, მათ შორის ისაუბრეს აქციებზე, იმიტომ რომ არის ძალიან დიდი წინააღმდეგობა და პროტესტი მოქალაქეებში. მეორე დღეა ოპოზიციისთვის ურთულესი გამოწვევა მათივე განცხადებების არგუმენტირება. გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტის, რომელიც ჩანაწერია რუსული, ვერ ამბობენ. ნაწილს საუბარი პიარ კონსულტანტების მიერ შეთავაზებულ საკითხებზე გადააქვს. ნაწილი კი დროის სიმცირეს იმიზეზებს. ექვს გვერდიან კანონში 30 წამში მე ამ ჩანაწერთან დაკავშირებით ვერ გაგცემთ პასუხს. ივანიშვილის პარტია ებრძვის ქართულ მოსახლეობას, ხოლო ჩვენ გვაინტერესებს ჩვენ ხალხის საქართველოს კეთილდღეობა, მეტი მაღალანაზღაურობა და სამუშაო ადგილი. კანონპროექტის რომელიც ჩანაწერია რუსული, ბატონ დავით. მე გონას იგი პასუხი კითხვა არ არის? ამ კითხვაზე მიპასუხეთ თქვენ? დეკლარაციის შევსება არის პრობლემა და რუსული? არა, დეკლარაციას ავსებს ისედაც ფინანსთა სამინისტრო ყველა ხარცა. რაში რა არის პრობლემა? პრობლემა არის მთელი კანონი. რატომ ეწინააღმდეგება ოპოზიცია გამჭვირვალობას? ეს მიზეზი კიდევ უფრო ნათელი ლევან ბერძენიშვილმა გახადა. ქრონიკასთან ინტერვიუზე უარი განაცხადა, თუმცა მისი პოზიციის შესახებ ბევრმა დაწერა. ბერძენიშვილმა ოპოზიციისა და მესამე სექტორის შიშები გათქვა. თუ ამ კანონპროექტს გაიტანენ, ჩათვალეთ, რომ საქართველოში არჩევნები აღარ ჩატარდება. იმიტომ რომ ის ორგანიზაციები, რომლებიც თურმე 20%-ით ფინანსდებიან, მათ რიგებში აღმოჩნდება ნახევარი პოლიტიკური ისტაბლიშმენტი, მთელი NGO სექტორი და სხვა. ოპოზიციის უცვლელი რიტორიკის ფონზე წელს განსხვავებულია საერთაშორისო შეფასებები. ევროკავშირის წარმომადგენლობა საქართველოში და ევროპის საბჭოს გენერალური მდივანი საქართველოში კანონის მიღებას ეწინააღმდეგებიან, თუმცა დოკუმენტს რუსულს აღარ უწოდებენ. გამჭვირვალობის კანონის ხელახლა წარდგენას ეხმაურება ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტიც. მხოლოდ იმას ვიტყვი, რომ გასულ წელს ათობით ათასი ქართველი ქუჩაში გამოვიდა, რათა საჯაროდ გამოეცხადებინა ევროპული ამბიციები და უარი ეთქვა ამ კანონის მიღებაზე. საქართველოს
საქართველოს ისტორიული შესაძლებლობა აქვს ევროკავშირთან გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები გახსნას და ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ ამ პროცესში საქართველოს მხარდაჭერა. არასამთავრობო ორგანიზაციებმა გამჭვირვალობის პირობა არ შეასრულეს. ეს უკვე სახელისუფლებო გუნდის შეფასებაა. ამბობენ, რომ ახლა ოპოზიცია, ზურაბიშვილი და არასამთავრობო ორგანიზაციები დავალებებს იღებენ, თუ როგორ შეეწინააღმდეგონ კანონპროექტის მიღებას. აქვე საუბრობენ იმ კონკრეტულ მაგალითებზე, რომლებიც მესამე სექტორის გაუმჭვირვალობას ადასტურებს. Пропагандистული дезинформации სახელმძღვანელოდან ამკითხული მარტივი კამპანია, ოდესაც ყვირილით და ემოციებით ცდილობენ ჩაახშონ საღი აზრი. ადამიანებს არც კი წააკითხეს ის კანონი, არც კი მიიყვანეს კანონპროექტამდე, რომ წაეკითხა და გარკვეულიყვნენ, რაზე იყო საუბარი და საკუთარი ხელით უარი ათქმევინეს საქართველოს მოქალაქეების ნაწილს თავის უფლებაზე, რომ ქონდეს ინფორმაცია მათ შესახებ, ვინც თავის ქმედებებით გავლენას ახდენს მათ ცხოვრებაზე. ერთადერთი სექტორი, ეს არის არასამთავრობო სექტორი, რომელიც აქამდეც იყო ჩდილში და ჩვენ ნახეთ, რომ ამ ჩდილში ძალიან ბევრი ფული იხარჯებოდა ჩვენი ქვეყნის ინტერესების საწინააღმდეგოდ, მიდიოდა პარტიულ ყულაბაში, იხარჯებოდა რადიკალურ ჯგუფებზე და მათ აქვს სურვილი, რომ კვლავ დარჩნენ ამ ჩდილში. ყოველი წლის იანვარში წინა წლის ფინანსების შესახებ დეკლარაციის შევსება. რატომ არის რუსული? მაშინ ჩვენ ყველანი რუსულად ვიქცევით. ოპოზიცია ჩვენს წამოვიღე წერილობითი მტკიცებულებები დასტურად იმისა, რომ ისედაც გამჭვირვალე არის ყველაზე ყალბი ნარატივი. 2023 წლის ოქტომბრის თვეში გავრცელდა ინფორმაცია, რომ კანვასი ატრენინგებდა გარკვეულ ჯგუფებს რევოლუციის განსახორციელებას. დამფინანსებელი ორგანიზაციის USAID-ის წარმომადგენელმა ლიზა კოვაკმა განაცხადა, რომ ტრენინგი ეხებოდა ხელოვნების და კულტურის სფეროს წარმომადგენლების დახმარებას გავრცელებულ კადრებში. კი რეალურად ჩანდა, თუ როგორ ატრენინგებდნენ გარკვეულ ჯგუფებს ხელისუფლების დამხობის მეთოდებში. მიმდინარე წლის მარტის თვეში გავრცელდა ინფორმაცია, რომ თბილისი პრაიდი ვილამოსავალში ატარებდა სემინარს, სადაც საუბარი იყო, როგორ დაეჭირათ ხარი არატრადიციულ ცხოვრების წესის პროპაგანდისას. ჟურნალისტთან სემინარის ორგანიზატორებმა თქვეს, რომ ტრენინგი ეხებოდა რუსულ დეზინფორმაციას. ხოლო გაეროს განვითარების ფონდმა განაცხადა, რომ ტრენინგი ეხებოდა სექსუალური უმცირესობების დაცვას. რამდენიმე დღის წინ გავრცელდა ინფორმაცია, რომ თავარ მარხმა გრანტის სახით მიიღო იმ თანხის 5-6%, რომელიც გამოყოფილია საქართველოს ლგბტ თემის პროპაგანდის ირბი მხარდაჭერისთვის. გვარამიამ განაცხადა, რომ ეს იყო გრანტი მიზნობრიობის გარეშე, რაც ბუნებაში არ არსებობს, ანუ მოითხოვა, ხოლო მოგვიანებით არხმა განაცხადა თავად, რომ გრანტი გამოუკვეს დამოუკიდებელი სარედაქციო პოლიტიკის შენარჩუნებისათვის. ყველა შემთხვევაში ცდებოდა გავრცელებული ინფორმაცია ორგანიზატორების პოზიცია ერთმანეთს, ანუ სად არის გამჭვირვალობა, ევროპული განცხადებები, ოფიციალური წარმომადგენლობების განცხადებები არის გაცილებით მოზომილი. მე მინდა პერსონალურად მადლობა გადაუხადო ალბათონ დანიგანს, ორგანიზაციები, რომლებიც თავის სიტყვას არ ასრულებენ და ამიტომ ჩვენი პოზიციის შეცვლა ვიწევს, ისინი არიან გადამგდებები და ჩვენ პრინციპული ხალხი. როგორ შეიძლება ეს მოიხსენიოთ ადამიანი პრეზიდენტად, რომელიც პირდაპირ ეწინააღმდეგებოდა ქვეყანას მიეღო კანდიდატის სტატუსი, გამოდიოდა და დღესაც იგივე განწყობა აქვს. ესენი არიან რადიკალები, ესენი არიან ქვეყნის მტრები, მათ სამშობლო არ გააჩნიათ. უბრალოდ ეხა ავალებენ, ეუბნებიან რა უნდა გაკეთდეს, რა უნდა ილაპარაკონ. ერთ-ერთი მათ შორის ევროკავშირელი ელჩი საქართველოში ვერ იტყვის, რომ ეს კანონი არის რუსული, ვინაიდან თვითონ ევროკავშირმა ამ კანონის მიღება დაიწყო შარშარი. შესაბამისად, ის ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები, რომლებიც ანტიქართულ საქმეს ემსახურებიან და უარს ამბობენ გამჭვირვალობაზე, ჩვენ საზოგადოებას გვაქვს უფლება მათ შესახებ ოფიციალურად ვიცოდეთ. კიდე შეგვიძლია დაველოდოთ რამოდენიმე დღე და იქნებ გვითხრან რა არის რუსული, იქნებ მართლა რაღაცა არის საეჭო და ჩვენც დავფიქრდებით, მაგრამ იქ არავითარი საეჭო არ არის, არის ერთადერთი რამ, რომ საზოგადოებამ უნდა იცოდეს უცხოეთ შემოსული ფული რაში და რამდენი და ვისგან მოწოდებული იხარჯება. სახელისუფლებო გუნდის წევრების განცხადებით, გამჭვირვალობის კანონპროექტის შესახებ რადიკალები და მასთან დაკავშირებული ორგანიზაციები ქართველ ხალხს მეორედ შეცდომაში ვეღარ შეიყვანენ. გამჭვირვალობის მოწინააღმდეგეების პროცესის ესკალაციისათვის, რომ ემზადებიან, ამას არასამთავრობოთა შეკრებიდან გავრცელებული ინფორმაციაც ადასტურებს. მედიის ცნობით, ნინო ლომჯარია ქუჩაში ხალხის გასაყვანად პირდაპირ ქვეყნის გარეთ ითხოვს დახმარებას. ამავე ინფორმაციით შეთანხმდა ის შეფასებას, რაც მესამე სექტორმა კანონპროექტთან მიმართებით უნდა გამოიყენოს. ვინ არის რადიკალური პროცესების დირიჟორი? მარიამ ქართველიშვილი გიამბობთ.
Arasamtavrobo organizatsiebis sagangebos khdomaze lomjariam shvela kveqnis garidan moitkhova ghia sazogadoobis khelmtsxvenelma ke adgilobriu kolegebs gamjrolobis kanonis garshemo temperaturis asatsevat mititebebi gasca skandalurma informatsiam dakhuruli shekhvedridan gazhena mediashi lomjarias saubari gavrtselda qopili sakhalkho damtsveli kuchis protestis mobilizatsiashi dakhmarebas itkhovs Тут ქვენგან და ევროპიდან უმძიმესი შეფასებები არ იქნა. ქუჩაში ერთ კაცსაც ვერ გამოვიყვანთ. სასწრაფოდ გჭირდება დახმარება. აგენტის ცნება კი ამოიღეს, მაგრამ უნდა ვიძახოთ, რომ უარესი შემოიღეს. Ღამით გამართულ შეხვედრას თბილისი პრაიდი და ამერიკელი ლობისტი ესწრებოდა. ნაწილი მედიას დაემალა, ნაწილმა კი კონკრეტულ კითხვებს ვერ უპასუხა. თქვენს მხოლოდ ის რომ შეთანხმდნენ და კანონი რუსულია. აქ ვარ იმისთვის რომ ყველა თქვენ გადაგარჩინოთ. ჩვენ თაღდით იმაზე რომ რუსული კანონია. თქვენს ტელევიზიებს არ ვაძლევ კომენტარს. მაგას ვერ მიიღებენ. რა მაონებლობა არის? Фонд ღია საზოგადოებაში ხმაურიან ინფორმაციას დუმილით ხვდებიან, ვისგან ითხოვდა უმწვავეს შეფასებებს და სასწრაფო დახმარებას დუმს ყოფილი სახალხო დამცველიც მედიას გაექცა ეკა გიგაურიც. ყველამ უნდა შეაფასოს ეს კანონი. ყველამ უნდა შეაფასოს ეს კანონი. დუმილის საპარლამენტო უმრავლესობის ლიდერისთვის დასტურია, რომ ახლა მესამე სექტორი კონკრეტულ გეგმას და მითითებებს ქვეყნის გარედან ელოდება. მართალ გუნჩი მოტივიც დასახელდა გამჭვირვალობის კანონის მიღებაში ხელის შეშლა. რადგან კომენტარი არაკეთებს, ესე იგი ინფორმაცია რეალურია. რადგან ინფორმაცია რეალურია, ესე იგი ისიც რეალურია, რომ მათ მხოლოდ გარედან დავალებების მიღების იმედი აქვს და გარედან შემდეგ რაღაცნაირად დავაგების იმედი აქვს განცხადებებს, რომ ამან აღარ შეფოთოს ქართული საზოგადოება და სწორედ ამას ამბობდით, რომ ერთ-ერთმა ელჩმა დაstartა შაშა. პირველმა მან დაუძახა რუსული კანონი, ამერიკულ კანონს, გარეთ იმ ხალხს თავი უნდა დავალებოთ, გარეთ იმ ხალხს უნდა ვემეგობროთ, ევროპელები დასავლეთი ზოგადად ჩვენი მეგობარია და არა უფროსი. როდესაც იმათ რამე გაუჭირდება და ეგრევე გარეთ რეკავენ სადღაც, ეს არის მონური საბჭოთა წილის დამოკიდებულება. ევროპიდან პოლიტიკური გზავნილების მოლოდინშია ნაციონალური მოძრაობაც. აქ სასწრაფო დახმარებას ღიად ითხოვენ, მიიღეს თუ არა სამოქმედო გეგმა, კითხვას უპასუხოდ ტოვებენ. შეფასებები იქნება იდენტური, შეფასებები იქნება იგივე, რასაც ვისმენდი ჩარშან. ევროკავშირმა უკვე გააკეთა განცხადება, სადაც კაფეოთ ამბობს, რომ ეს არის უკან გადადგმული ნაბიჯი და ძალიან დიდი ესე იგი დაბრკოლება საქართველოს ევროინტეგრაციის გზაზე და ხა ამაზე მეტი რა უნდა თქვა. რაც შეეხება დასავლეთიდან ინდრასელოდება და ასე შემდეგ დიდი ხნის განმავლობაში როდესაც ვთქვათ განცხადებებიც კეთდებოდა დასავლეთის მხრიდან რომ ეს კანონ პროექტი რაღაც ჩვენს პრინციპებს არ შეესაბამება და ასე შემდეგ როდესაც ბევრი წყაროდან მოდის ეს ინფორმაცია რა თქმა უნდა უფრო დამაჯერებელი ხდება. ქვეყნის შიგნით მიმდინარე პროცესზე ქვეყნის გარედან დახმარების მოთხოვნა ახალი არ არის. საკანონმდებლო ცვლილებების წინააღმდეგ საზოგადოებაში მუხტის ასაწევად შველას თბილისი პრაიდიც ითხოვდა. გთხოვთ რომ დაგვიდგეთ გვერდში, მოგვისმინოთ და დაელოდოთ შემდგომ რეკომენდაციებს ადგილზე მოქმედი LGBTQ+ ორგანიზაციებისგან. თქვენი მხრიდან გაგება, მხარდაჭერა და ადვოკატირება გადამწყვეტი მნიშვნელობისა ამ რთულ გარემოში ნავიგაციისთვის. არასამთავრობოების შეხვედრიდან გათქმული ინფორმაციის თანახმად, ნინო ლომჯარიას გამჭვირვალობის კანონის წინააღმდეგ პროტესტის ქუჩაში გადასატანად დახმარებას გარედან ელოდება. ქვეყნის შიგნით კი რეპუტაციას ახსენებენ. ეს ადამიანი ჩვენ გვახსოვს რომ იყო სახალხო დამცველი, თუმცა რეალურად იყო ნიკა გვარამიას ასისტენტი. ჩაისვამდა გვარამია და ესაუბრებოდა დირექტივებს აძლევდა თუ რა და როგორ უნდა გაეკეთებინა. გვახსოვს მისი ეგრეთ წოდებული დასკვნა, ობიექტური ბჭყალებში დასკვნა, რომ სააკაშვილი იყო თურმე წამების მსხვერპლი. ეს ადამიანი შევა ისტორიაში როგორც არა როგორც სახალხო დამცველი, არამედ როგორც ნაციონალური მოძრაობის ერთი რიგითი აქტივისტი. უკიდურესად გაუჭირდება და თითქმის შეუძლებელია მათი მხრიდან საზოგადოების მოტყუება. მათ ძალიან კარგად ისმით, რომ ეს საუკუნის აფეორა, რომელიცაც რუსულის ზახილით ერთი წლის წინ საზოგადოება მოატყუეს, დღეს ეს მათ კი არ გაუვათ, უკვე არ გაუვიდა. ვინ იქნება მესამე სექტორის მაშველი რგოლი და რა გეგმით ჯერ უცნობია. სახელისუფლებო გუნდი დარწმუნებულია, რომ მეორე რაუნდში საზოგადოების შეცდომაში შეყვანას ვერც გარედან და ვერც შიგნიდან ვეღარავინ შეძლებს. მესამე სექტორის გეგმების შემდეგ მათი რეიტინგის შესახებ საერთაშორისო ორგანიზაცია დემოკრატიის მრავალფეროვნება დრამატული ვარდნის შესახები უწყება. ერთ წელიწადში 50 პუნქტით გაუარესებული მონაცემები ასახავს არასამთავრობოთა მიმართ ხალხის ნდობასაც და იმასაც, თუ რამდენად პასუხობს საზოგადოების ინტერესებს სამოქალაქო საზოგადოება. ქეთილაცაბიძე გიამბობთ.
საზოგადოებაში არასამთავრობო ორგანიზაციების სასარგებლო აქტივობის პულსაციას ეს გრაფიკული დიაგრამა კარგად გამოხატავს. NGO სექტორის დავარდნილი რეიტინგის შესახებ ინფორმაცია საერთაშორისო ორგანიზაციამ გამოაქვეყნა. დემოკრატიის მრავალფეროვნების მონაცემებით არასამთავრობო ორგანიზაციების პოზიცია ნიშნულოვნად გაუარესდა და ერთ წელიწადში 27 ადგილიდან 77-ზე გადაინაცვლა. გაუარესებულ შეფასებაზე ადრესატები კომენტარს არ აკეთებენ. როგორც ჩანს, ამ თემაზე საუბარი არამომგებიანია ოპოზიციისთვის. მათი ფლანგიდან ნაწილმა იმ მიზეზით, რომ კვლევას არ იცნობს, კომენტარი არ გააკეთა, ნაწილმა აღიარა, რომ სამოქალაქო სექტორს საზოგადოებაში ისედაც დაბალინდობა აქვს და ისრები ხელისუფლებისკენ მიმართა. ნაწილმა კი პირდაპირ თქვა, რომ NGO-ები მავნებლობენ და სრულ ღირებულებებს ავრცელებენ. ხალხი ბეწვზეა გადარჩენილი, რომ ქართველი გადამხდელის ფულით არ ფინანსდება და სხვები აფინანსებენ. თორე ისე ხალხს რატომ უნდა უყარდეს? უბრალოდ ის რეიტინგიც რატომ აქვს, იმიტომაც აქვს, რომ ქართველი ხალხის ფულს არ ხარჯავენ მაინც და მარტო ისე მავნებლობენ ქართველ ხალხთან. ფულს ვისაც ხარჯავენ ამ მავნებლობაში და თორე ისე რეიტინგი კი არა, მე მგონი სიარული გაუჭირდებოდათ ჩემი აზრით. მთავარი არის ჩემი აზრით მათი არაადეკვატურობა. ანუ ზოგადად აქედან გამომდინარეობს ყველა მათი პრობლემა. მე რამდენად მახსოვს, შესაძლოა 1% იქონდა სამოქალაქო სექტორში სექტორს ნდობა საქართველოს მოსახლეობის მხრიდან და აქედან გამომდინარე ტრაგიკსა დრამატიკს ვხედავ ამ ყველაფერში, მით უფრო იმ თავდასხმების ციკლის შედეგად. არასამთავრობო სექტორი ისეთი სექტორია, რომ ხან ერთი ორგანიზაცია არსებობს, ხან არ არსებობს, ასე შემდეგ. ეგ არ არის ჩვენთვის რაღაც სერიოზული საკითხი. საპარლამენტო უმრავლესობისთვის მდიდარი NGO-ების საქმიანობა პირდაპირ პროპორციულია პოლიტიკური პარტიების საქმიანობასთან. მართველი გუნდის წარმომადგენლები ამბობენ, რომ ამ ორგანიზაციების რეგრესის მიზეზი გაუმჭვირვალობა და ანტისახელმწიფოებრივი ინტერესებია. ვერ მაჩვენებთ ობიექტურ რეიტინგს, სადაც საქართველო თავად ქვეყანა არ არის დაწინაურებული ყველა პარამეტრით. ეს ეკონომიკის მიმართულებით იქნება, დემოკრატიის მიმართულებით იქნება თუ სხვა. ერთადერთი ადგილი, სადაც არის გაუმჭვირვალობა, ერთადერთი ადგილი, სადაც არის რეგრესი, ეს არის სამწუხარო NGO. და არა და NGO სექტორის იცი რა კარგი წარმოადგენლები ყავს ხო? NGO სექტორი განისაზღვრება ამ დიდარი ეგრეთ წოდებული არასამთავრობო ორგანიზაციებით და ამიტომ აქვთ ამხელა რეგრესი. ქვეყანამდის წინ NGO-ს აქვს რეგრესი უდიდესი, არის სამწუხარო. თუ ვინმე ამ ქვეყანაში რომელიმე ინსტიტუცია სარგებლობს არაპოპულარობით, ეს არის არასამთავრობო ორგანიზაციები, ხო? ამას თავისი ახსნა აქვს, თავიანთი ქმედებებიდან გამომდინარე, თავიანთი განცხადებებიდან გამომდინარე, ზღვარი აღარ დარჩა უკვე პოლიტიკურ პარტიებსა და არასამთავრობო ორგანიზაციებს შორის. ერთი სისტემაა ეს. ქართული NGO სექტორი არ გამოხატავს არც ხალხის ხმას და ხალხის ინტერესებს და არც ქართულ სახელმწიფო ინტერესებს. ამიტომ მათ მიმართ რომ ნდობა იყლებს ყოველდღურად, ეს არის აბსოლუტურად საერთაშორისო ორგანიზაციის კვლევა აჩვენებს, რომ სამოქალაქო საზოგადოების ინდექსით არასამთავრობო სექტორის რეიტინგი დაღმასვლას იწყებს. 50 პუნქტით უკან დაწეულ ქართულ NGO-ებს წინ უსწრებს სომხეთი, მოლდოვა და ბოსნია-ჰერცეგოვინა. მხოლოდ უშედეგო მცდელობა რჩება. და რა ხდება დაანონსებულ აქციაზე, რომლის შესახებ ოპოზიციის და არასამთავრობოთა ნაწილი უკვე საუბრობდა გუშინ ჯერ კიდევ, მანჩი გაბელია გვერდება პირდაპირ ეთერში. რამდენიმე წუთია დაიწყო შეკრება რუსთაველის გამზირზე, უფრო სწორად პარლამენტის წინა პერიმეტრზე. რაოდენობიდან გამომდინარე ეს ტერიტორია არის დაკავებული. ორგანიზატორები ამბობენ, რომ ისინი არიან არასამთავრობო ორგანიზაციების სახელწოდებით კარი და ტალღა წარმომადგენლები და როგორც განმარტავენ, ეს არის საორგანიზაციო ტიპის შეხვედრა ნაკლებად აქციის ფორმით, რათა დაგეგმონ შემდგომი ნაბიჯები. კითხვაზე რა არის პროტესტის მთავარი საფუძველი, ძველი ისინი ამბობენ, რომ მიუღებელია გამჭვირვალობის კანონი და კერძოდ მათთვის ეს არის რუსული კანონი. რა არგუმენტებით განმარტავენ, შეგვიძლია მოვისმინოთ. რუსული ნარატივია თავიდან ბოლომდე, რასაც ქართული ოცნება აკეთებს. თქვენ შეიძლება თქვათ, რომ ეს ამერიკაშიც არის, სხვა ქვეყანაშიც არის, მაგრამ არსად არ არის იმ სახით, რა სახითაც ჩვენთან არის და ეს არის წმინდა რუსული. არ მინდა თქვენი პროვოკაციული კითხვების აყოლა. ისევ შემოიტანეს აგენტების კანონი, რომელიც ჩვენ მარტში მართლა ბრძოლით მოვიგეთ. ახლა კვლავ უნდა გავერთიანდეთ ისე და ვიბრძოლოთ. სანამ ამ კანონს ასე თქვა არ გაიწოვენ, ისე მანამდე ჩვენ არ დავიშლებით, გავუწევთ ყოველთვის წინააღმდეგობას.
ამ წუთებში მიმდინარეობს გამოსვლები, რაც მოვისმინეთ, საუბრობენ რესურსების მობილიზებაზე, რომ სჭირდებათ გარკვეული დახმარება, როგორც არის მაგალითად ავტოსატრანსპორტო საშუალებები, პროექტორები დაგეგმისათვის. კონკრეტული გეგმა არ წარუდგენიათ ჩვენ კითხვაზე, თუ რას აპირებენ შემდგომ ეტაპზე, გაგრძელდება თუ არა შეკრებები. ამბობენ, რომ მათი მიზანი არის პროტესტი და ახლა უნდა დაგეგმონ თუ რა ფორმით გააპროტესტებენ. ამ წუთებში თქვენ კადრში ხედავთ, რა მასშტაბით მიმდინარეობს პირველი შეკრება. მადლობა, ვანჩი გაბელიას. ახლა კიდევ ვნახავთ იმედი ლაივში, მაგდანა ნიკაშვილი და გიორგი ფუტკარაძე გვერდებიან პირდაპირ ეთერში საღამოშვიდობის. საღამოშვიდობისა დღეს იმედი ლაივში გაგრძელდება მსჯელობა გამჭვირვალობის კანონის შესახებ. საპარლამენტო უმრავლესობის არგუმენტებს ჩვენი სტუმარი დეპუტატი კახა კახიშვილი იქნება ასევე გავიგებთ. როგორ აფასებენ ანალიტიკოსები მართველი გუნდის ინიციატივას, სტუდიაში ექსპერტ ლევან ნიკოლაიშვილს ველოდებით. ჩვენი კიდევ ერთი სტუმარი სახალხო დამცველი იქნება ლევან იოსელიანის ანგარიში უკვე პარლამენტშია, ის ასევე მიმდინარე აქტუალურ პოლიტიკურ თემებზე ცისაუბრებს. რა შეეხება კიდევ ერთ თემას, ჩართვა გვექნება ბრიუსელიდან. ევროპარლამენტში მორიგი სკანდალი მწიფდება კორუფციასთან დაკავშირებით. ქეთი ქარდავა შემოგვიერთება. ეთერში ვარ ზუსტად 23 საათზე. დროებით. მადლობა, წარმატებები. ამერიკის საელჩოს თანამშრომლის და ვეტინგის მომხრე მოსამართლეთა მეგობრობის ისტორია ქრონიკა ერთობლივი ვოიაჟების რამდენიმე მონაწილე ჩაწერა და ყველა ერწმუნება ფაქტობრივად, რომ ერთმანეთთან მხოლოდ მეგობრობა აკავშირებთ. რა კითხვები აქვს ამ ფონზე მართულ გუნდს, ანუ კი ჩხიკვაძის სიუჟეტი ვნახოთ. ამერიკის საელჩოს წარმომადგენლისა და რამდენიმე მოსამართლის სხვადასხვა დროს გამართულ ვოიაჟებზე ქრონიკა ვეტინგის მომხრე მოსამართლეებს დაუკავშირდა. მათი უმრავლესობა დუმს, მოსამართლე კაროშიძე კი აცხადებს, რომ ამერიკის საელჩოს წარმომადგენელთან ერთად სამ სასწავლო პროცესზე იმყოფებოდა და ახლა მართმსაჯულების მიმართულების კურატორი უბრალოდ მეგობარია. ნატაწნორიაშვილთან სხვადასხვა პროექტის ფარგლებში მოგზაურობას ადასტურებს მოსამართლე მადონა მაისურაძეც. ლევან დარბაიძემ კი სატელეფონო საუბრისას ცნორია შულთან ერთად მივლენებაში ყოფნა უარყო. ნატაწნორიაშვილთან ერთად 2013-2017 წლებში ოფიციალური ვიზიტით ვიყავი სულ სამჯერ: სტრასბურგი, ადამიანის უფლებათა ევროპული სასამართლო, ამერიკის შეერთებული შტატები, ქალაქი ალექსანდრია, კონფერენცია ინტელექტუალური საკუთრების და საავტორო უფლებების შესახებ, ამერიკის შეერთებული შტატები, ქალაქი ატლანტა, ნაფიც მსაჯულთა სასამართლო. ყოველ ჯერზე ვიმყოფებოდი მივლინებით იუსტიციის უმაღლესი საბჭოს თანხმობით. ამ დროის განმავლობაში დავმეგობრდი ნატასთან და დღესაც მეგობრები ვართ. ნატაწნორიაშვილთან ერთად ნაფიც მსაჯულთა სასამართლოს განვითარების პროექტის ფარგლებში შტატებში ნამყოფი ვარ მხოლოდ ერთხელ 2017 წელს. მე არასოდეს ნატაწნორიაშვილთან ერთად არ ვიმყოფებოდი სასტავო ვიზიტით და არც არავითარი ვიზიტით საზღვარგარეთ. ამერიკის საელჩოს წარმომადგენლისა და მართმსაჯულების მიმართულების კურატორის ნატაწნორიაშვილის ფავორიტ მოსამართლეთა ჯგუფის მოგზაურობებში ოპოზიციის ნაწილი პრობლემას ვერ ხედავს. ნაწილს კი ვიზიტის რეალურ მიზნებზე კითხვები აქვს. მოსამართლეები, რომლებიც ვერ ხედავენ პრობლემას მათი კეთილ სინიციერების შემოწმებასთან დაკავშირებით, ასეთი ტიპით უპირისპირდებიან. ეს არის კიდევ ერთი შიში დამოუკიდებელი აზრის. სადღაც სიარულის შესახებ ინფორმაცია არ მაქვს, მაგრამ ვიღაცა თუმეტყვის, რომ ამერიკელები სადღაც ევროპაში აკატავებენ ჩვენს მოსამართლეებს, მე ამჯერ ამისი, რომ ეს მხოლოდ გასეირნება არის ამ მოსამართლეების. ირკვევა, რომ ნატაწნორიაშვილისთვის პრივილეგირებულ მსაჯულთა შორის არიან ის მოსამართლეები, რომლებიც სასამართლოში ვეტინგის მომხრეთა ჯგუფს წარმოადგენენ. მართველი გუნდი სასამართლო ხელისუფლების საქმიანობაში ჩარევის მცდელობაზე საუბრობს. ამერიკულ და ევროპულ ვოიაში კონკრეტულ მიზნებს ხედავენ. როდესაც კონკრეტული საკითხის პედალირება ხდება და ამ საკითხის პედალირების დროს ხდება გარკვეული ჯგუფების გამოცალკევება, რომლებიც თურმე ზე კეთილის ინიციერები არიან თითქოს და სხვა კოლეგების კეთილის ინიციერებაში შეაქვთ ეჭვი, ისე რომ ფაქტი და არგუმენტი არ აქვთ, ამის შემდგომ ეს პირები მიემგზავრებიან საზღვარგარეთ კონკრეტულ პირებთან ერთად, ეს ობიექტურ დამკვირვებელში აჩენს კითხვას, რომ ხომ არ მოხდა ეს დემონსტრაციულად, ხომ არ მოხდა ამით ხაზგასმა, რომ ეს ჯგუფი არის პრივილეგირებული და სხვა მოსამართლეები არიან დასჯილნი. თუ რამეს უნდა დაერქვას თავის სახელი, ეს არის აი ეს კლანი ეთყობა. რაღაც ვიწრო ჯგუფი მოსამართლეების, რომლებსაც არ გააჩნიათ არანაირი ღირებულება, ავტორიტეტი და ასე შეუძლია რაღაც თანამშრომელს ამათ თუ საელჩოსი დააფინანსოს და შემდეგ მართონ რა განცხადებაც უნდა ის აკეთებინო.
აესტკებში გასულილი მოსამართლის მანტია. სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ქვეყანაში გადაღებული ფოტოები და გამოაშკარავებული ვოიაჟი. მართულ გუნდს კიდევ ერთხელ მკაფიოდ უდასტურებს, რომ ათამდე მოსამართლე სასამართლოში უცხო ქვეყნის ინტერესებს ატარებს. ლგბტ პროპაგანდის საწინააღმდეგო კანონპროექტი რეგისტრირებულია, შემდეგი ნაბიჯი საყოველთაო სახალხო განხილვა ამ მიზნით სპეციალური კომისია შეიქმნება, რომელმაც ერთითვის ვადაში შეხვედრების ორგანიზება უნდა უზრუნველყოს. მართველი გუნდი პოლიტიკურ ჯგუფებს პროცესში ჩართვისკენ კიდევ ერთხელ მოუწოდებს, თუმცა ოპოზიციის პოზიცია ცნობილია. ისინი ოჯახურ ღირებულებათა და არასრულწლოვანთა დაცვის შესახებ საკონსტიტუციო ცვლილებებს ემიჯნებიან. ქართული ოცნების მიერ პროპაგანდის მხარდაჭერაში არაერთხელ მხირებულ ოპოზიციას პარლამენტის თავმჯდომარემ საზოგადოებისთვის მნიშვნელოვან საკითხებზე დისკუსიაში მონაწილეობისა და საკონსტიტუციო ცვლილებების განხილვისას კომისიებში ჩართვისკენ მოუწოდა. სწორედ კომისიის წევრებმა უნდა აუხსნან მოქალაქეებს პროექტის არსი და მათი მოსაზრებები როგორ გამიჯნოს, ეგრეთ წოდებული ლგბტ პროპაგანდა და ადამიანის უფლებების დაცვა. ბიუროს სხდომაზე რეპლიკებით გამორჩეულმა თეონა აქუბარდიამ პასუხის ნაცვლად მართულ გუნდს სხვა საკითხებზე ყურადღების გადატანა დააბრალა. გამოიყენონ ეს შესაძლებლობა ჩაერთონ დისკუსიაში, საზოგადოებისთვის მნიშვნელოვანი საკითხი არის, ამ კომისიის ამოცანა არის საზოგადოებასთან ჩვენს რეგიონებში შეხვედრების ორგანიზება და ამ კანონპროექტის გაცნობა საზოგადოებისთვის და საზოგადოებისგან აზრის მოსმენა, რას ფიქრობენ ისინი, უნდა იყოს თუ არა კონსტიტუციური კანონით მოწესრიგებული ესა თუ ის საკითხი და როგორ უნდა იყოს მოწესრიგებული. ხომ არ იქნება გამოყენებული წინა საარჩევნო კამპანიაში ეს საკითხები საყოველთაო სახალხო განხილვის ფარგლებში ადმინისტრაციული რესურსის გამოყენები? აღარ უნდა გაგიტაროთ რა, ადრე შეიძლება ყურადღება არ მიმექცია, მაგრამ უკვე ზოგჯერ ისეთ ხასიათს იღებს ეს არალოგიკური რაღაცეები, რომ უნდა ვთქვათ ხოლმე, იმიტომ რომ მოსახლეობაც გვისმის. სამი წუთის წინ თავმჯდომარე გეუბნება, რომ დამისახელე კანდიდატურები და მიაწოდეთ ირაკლი ქადაგიშვილსო და სამი წუთი არ არის გასული და ამბობთ, რომ თქვენ ამასო წინასაარჩევნო კამპანიის გამოყენებისთვის აპირებთო, ადმინისტრაციული რესურსისთვის. თქვენ რო წამოხალთ რა იმ ადმინისტრაციულ რესურსში არ შევა ესა? ოპოზიცია, რომელიც აქამდე თბილისი პრაიდის მოთხოვნის შესასრულებლად როზნერის მიერ მოფიქრებულ ფასებზე საუბრის კამპანიას წარმართავდა, საერთო სახალხო განხილვებში არ ჩაერთვება, ისიც როზნერის კარნახით. თუ კი რაიმეთი უნდა იცავდეს დღეს ხელისუფლება ჩვენს მოქალაქეს, თუ კი რაიმე არის დღეს პრობლემა, ეს არის დაბალი ხელფასები, ეს არის გაზრდილი ფასები. საქართველოს საზოგადოებას ქართული ოცნების პოლიტიკური წიახსულების გარეშეც კარგად ესმის, რა არის მისი ღირებულებათა სისტემა, ასეთი საკანონმდებლო ცვლილებებით ვერაფერს სახეიროს ვერ მივიღებთ. ოპოზიციის მორიგი წინააღმდეგობრივი პოზიცია ქართული ოცნებისთვის რადიკალების კიდევ ერთი ილუსტრაციაა. მათ რომ არატრადიციული ცხოვრების წესის პროპაგანდის წინააღმდეგ გაილაშქრონ ჩვენთან ერთად და დაიცვან საკუთარი შვილებს, ჩვენი მომავლის ინტერესები ამ მიმართულებით, დაიცვან ოჯახური ღირებულებები ამ მიმართულებით, მათ ეშინიათ, რომ ვიღაც ამასთან დაკავშირებით სერიოზულ საკვედროს ეტყვის და დაფინანსება შეუწყოს ამ მიმართულებით, რასაც იღებენ შავი ხაზებით, რასაც კანონი აღმოფხვრის, მაგრამ თუ ამას არ გააკეთებენ, ეშინიათ ქართული ხალხის და შესაბამისად აი ამ ჩიხში არიან შესულები. საბედნიეროდ ჩვენ უკვე მოვასწარეთ და იქ ჩავწერეთ, რომ ქორწინება ეს არის ქალისა და მამაკაცის ავშირი ოჯახის შექმნის მიზნით. აქედან გამომდინარე ამასთან დაკავშირებული რეგულაციები თავსებადი იქნება, სხვა რეგულაციები თავსებადი იქნება. კანონპროექტის მიღების შემთხვევაში არასრულწლოვანი შვილად აყვანა ქორწინებაში მყოფ ოჯახს, ანუ ქალსა და მამაკაცს, ან ჰეტეროსექსუალ ადამიანს შეეძლება. დოკუმენტის სქესის შეცვლასთან დაკავშირებით ნებისმიერ სამედიცინო ჩარევას ან მისი პოპულარიზაციისკენ მიმართულ ღონისძიებებს კრძალავს. ორი დონის კანონმდებლობა შემოგვა. პირველი, კონსტიტუციაში ცვლილება და საკონსტიტუციო კანონი, რასაც ჭირდება ან 113 ხმა ერთ მოწვევაში, ან 100 ხმა სამჯერ კენჭისხის დროს ორ სხვადასხვა მოწვევაში, და მეორე, ჩვეულებრივი კანონები, რომლებსაც ჭირდება ჩვეულებრივი რაოდენობის ხმები, უბრალო უმრავლესობა. პირველი კანონმდებლობა იქნება მიღებული ამ მოწვევაში, ამას წინ არაფერი არ უდგას, ალა მუნიციპალიტეტში უნდა ჩავიდეთ და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი, სწორედ იმიტომ, რომ გავიგოთ ხალხის აზრი. საპროცედურო საკითხთა და წესების კომიტეტს აქვს მაქსიმუმ ერთი კვირა, რომ ხელმოწერები გადაამოწმოს. ამავე დროს მოამზადებს დადგენილების პროექტს, რომელსაც მომდევნო სასესიო კვირაში განხილავენ. ხოლო საყოველთაოს სახალხო განხილვის კომისიას ერთი თვე ექნება შეხვედრების ჩასატარებლად. კონსტიტუციის 30-ე მუხლში შესატან ცვლილებებთან ერთად, რომელიც ქორწინების, ასევე დედათა და ბავშვთა უფლებებს ეხება, და მესამე პუნქტი დაემატება მომზადდა 8 პუნქტისგან შემდგარი კონსტიტუციური კანონის. ქართული ოცნება კანონს ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ მაინც მიიღებს.
ახალი დაბადი გენში მიმდინარე პროცესების შესახებ, რომლის თაობაზე რელიგიის საკითხთა სახელმწიფო სააგენტომ განმარტებები გააკეთა, გიორგი აბაზაძე გვერდება მეტი დეტალით პირდაპირ ეთერში. Diak religii sakitqta sakhmtsipo saagentos tamjdomarem kidev ertkhel vrtslad ganmarta adigenis tsentrshi muslimuri temis ert-erti ftis Suleymanjebis samlotsvelos irgvli mimdinare protsesebis shesakheb. Sakhmtsipo shetavazebebi Merab Mikhelazistvis, romelsats sakhshi muslimuri samlotsvelo aks moqobili miugebelia. Sakhmtsipos tavazobs adigenis tsentris natsvlat sofel ijaretshi ganatavsos samlotsvelo an mis sakutrebas sakhmtsipo gamoisqdis da miqebuli tanxits tavat salotsavis moqobas mistvis sasurvel adgila shezrebs. Imis gamo rom Merab Mikhelazis სახელმწიფოს არც ერთ შეთავაზებას არ თანხმდება, რელიგიის აგენტოს თავმჯდომარე ვარაუდობს, რომ პოლიტიკური ინტერესებისთვის ცდილობენ ამ საკითხის გამოყენებას კონკრეტული ჯგუფები, მათ შორის ახსენა ოპოზიციონერი დეპუტატი ტარიელ ნაკაიძე. სახელმწიფო მიერ შეთავაზებულ წინადადებაზე მათი მხრიდან ყოველგვარი არგუმენტის და დასაბუთების გარეშე ჩემდა გასაკვირვად ითქვა უარი. რომ მეკითხები მიზეზს და არგუმენტებს, ნუ სამწუხაროდ ვერანაირი პასუხი ვერ იქნა გაცემული და შესაბამისად ახსნეც ვერ იყო მათი პოზიცია. არ წარმოადგენს საქართველოს მუსლიმთა სამართველოს, ფაქტობრივად მათთან ისინი თანამშრომლობაში, დიალოგში არ იმყოფებიან და მეტიც, მათი წევრები არ არიან. ესენი არიან ეს ერთ-ერთი ფთა, თუ შეიძლება ასე თქვას, ისლამურ თემში, რასაც ქვია სულეიმანჯები. ამ პროცესებში ჩართულია მათ შორის პოლიტიკური სუბიექტები და მე შემიძლია პირდაპირ დავასახელო ამ შემთხვევაში ნაკაიძე, პოლიტიკურად დაანგაჟირებული პიროვნება ნაკაიძე, რომელიც ამ თემით შეიძლება ასე თქვას სპეკულირებს სამწუხაროდ, ბუნებრივ პროცესებშია ჩართული. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ დასავლეთ საქართველოს მუფტს ადამ შანთაძე დარწმუნებულია, რომ ხარეები ხელისუფლების შუამავლობით მივლენ შეთანხმებამდე. მას შემდეგ რაც ჩვენ შესაბამისად პერიოდულად გავავრცელეთ განცხადებები, ხელისუფლების მხრიდან დაიწყო მოლაპარაკების პროცესი, პროცესში ჩართული ჩაერთო როგორც ადგილობრივი, ასევე ცენტრალური ხელისუფლება და მიმდინარეობს მოლაპარაკება მუსლიმთა სამმართველოს როგორც რელიგიური ორგანიზაცია გამოუხატავთ ჩვენს მზაობას რომ განიმუხტო სიტუაცია. მე დარწმუნებული ვარ მხარეთა გონიერების მიმართულებით, რომ გამოიჩენენ გონიერებას, არავინ არ უნდა მივცეთ უფლება იმისა, რომ სხვადასხვა პროვოკაციები იქნება ეს თუ სხვადასხვა ასე ვთქვათ მოვლენები გახდეს ეთნიკურა რელიგიურზე და რელიგიურ ნიადაგზე დაპირისპირების მიზეზი, რაც რა თქმა უნდა გამოუსწორებელ ზიანს მიაყენებს ჩვენს კეთილმოზობლურ და ჩვენს ურთიერთობებს. შესაბამისად მე დარწმუნებული ვარ, რომ მხარეები ამ შემთხვევაში ხელისუფლების ჩართულობით მიიღწევა სასურველი შედეგი. დაბა ადიგენში მუსლიმური სამლოცველოს მოწყობის საკითხზე შეხვედრა მუსლიმ მრევლს რელიგიის სააგენტოსა და ადგილობრივ ხელისუფლებას შორის გუშინ გაიმართა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო რწმუნებულის ადმინისტრაციაში. გმადლობს, გიორგი აბაზაძე იყო. საარჩევნო სიების ფორმირების პროცესში გენდერული კვოტირება პარლამენტმა დაპირისპირების ფონზე მესამე მოსმენით გააუქმა. მიუხედავად შეურაცხყოფელი ეპიდეტებისა და განცხადებებისა, გირჩის ინიციატივა საარჩევნო კოდექსის შესატანცვლილებებზე, რომელსაც მხარე მართველმა გუნდმა დაუჭირა, კანონმდებლებმა დაჩქარებული წესით მიიღეს. მაკაბულაძე გიემოთ. 85 მომხრე, 22 წინააღმდეგი, კანონი მიღებულია. სავალდებულო გენდერული კვოტირება გაუქმებულია, როგორც მოსაოდნელი იყო პლენარულმა სხდომამ დაპირისპირების ფონზე ჩაიარა. კანონპროექტის ინიციატორ გირჩს ოპოზიციონერმა კოლეგებმა ჯერ შეურაცხყოფა მიაღენეს, შემდეგ კი ქალთა მიმართ ძალადობის წახალისებაში დაადანაშაულეს. თქვენ ამ გადაწყვეტილებით ახალისებთ ქალთა მიმართ ძალადობას. თქვენ ერეკებით და პოლიტიკურად დევნით, პოლიტიკურად კლავთ არა მარტო ოპოზიციონერ ქალებს, არამედ თქვენი პარტიის ქალებს. გირჩის ინიციატივა და გირჩი არის არიან სასარგებლო იდიოტები. ვინაიდან თქვენთვის სასარგებლო საქმე შეუწყეს ხელი. ხოლო ოპოზიციის თვალში გამოდიან არასასარგებლო იდიოტებად. რადგან ასეთი გულწრფელები ბრძანდებით, იქნებ გვითხრათ, რაში გამოივაჭრეთ ეს თქვენი კანონპროექტი.
საპარლამენტო ტრიბუნიდან კანონპროექტის ინიციატორს რამდენჯერმე მოუწია ეხსნა, რომ პრივილეგიები და უფლებები ერთმანეთისგან სრულიად განსხვავებული ცნებებია. გირჩი ამტკიცებს, რომ ამ კანონის გაუქმება ქალებს არა უთანასწორო, არამედ პირიქით თანასწორ მდგომარეობაში ჩააყენებს. პრივილეგიებს ვაუქმებდა, პრივილეგიების გაუქმება როგორ შეიძლება იყოს ბრძოლად ქალების მიმართ. ადამიანი, რომელიც ასე დასკვნებს აკეთებს, ან უბრალოდ რაღაცნაირად თამაშობს, ან უბრალოდ აი წარმოადგენა რა საერთოდ რა არის რაღაც ლოგიკური აზროვნება. სხვა თუ არაფერი არ ქონდა ძალაუფლება საკმარისი, მეტი ხარდაჭერა მჭირდებოდა, ინიციატივებს და ამბავი გამონქონდა, მაგრამ აი გაკეთებით, ერთი კაი საქმე გაუკეთე ქალებს, ისინი თანასწორებად ჩებიან კაცების ამსვლების მერე. წოვე დაპირისპირება მოხვა სალომე სამადაშვილის განცხადებას, რომელმაც ტრადიციულად შეურაცხმყოფელი ეპითეტი გამოიყენა. მმართველ პარტიაში ოპონენტის რიტორიკა მისი პოლიტიკური წარსულის გათვალისწინებით ნებით არავის გაკვირვებია. აი ამ არსებას მე არ ვიცი მას რა უნდა უწოდო, რომელმაც გუშინ საქართველოს პარლამენტში კიდე ერთხელ ამბობ, წარმოუდგენელი რამ იკადრა. რუსები ქერო ხვები მიგაჩნიათ არსებებად, ეს გასაკვირი არ არის. რა თქმა უნდა, თქვენი პოლიტიკური წარსული ხომ ამას აჩვენებს. აბა, კი არის უსამშობლო და უცხირპირო ადამიანი, მაგრამ და მოქმედებს მუდმივად საქართველოს წინააღმდეგ. როგორც დიპლომატი იყო, ისეთი წარმატებული პოლიტიკოსიც არის, ახალი სახე ლელოსი. მაგრამ ერთხელაც იქნება, მარტო მე კი არ ამომივა ყელში, ჩვენ და ჩვენს ოჯახის წევრებს ამოუვა ყელში და მერე ნახავ შენ ვინდა რისი ღირსი არის და როგორ არის მართლა მიმართვის ღირსი. სამადაშვილის მესმის. იმიტომ რომ ამით მიეცემა შესაძლებლობა ბატონ ხაზარაძეს, რომ არ ჩასვას სიაში, ვალდებულება ჰქონდა ჩაესვას. ეხა დაწინაურდა გუშინ ის ანამასწავლებელი როყავს. აირჩიეთ მაგალითად ხაზარაძის ნაცვლად სამადაშვილი, გახარიას ნაცვლად მეზრიშვილი, ხაბის შვილის ნაცვლად წითლიძე და მერე თუ გიდათ 120% ჩაწერეთ ქალები. პარტიულ სიებში ქალთა კვოტირების გაუქმების შესახებ კანონპროექტი გირჩს ეკუთვნის ოპოზიციონერი დეპუტატების საკანონმდებლო ინიციატივა, საპარლამენტო უმრავლესობამ გაიზიარა და მხარიც დაუჭირა. პირდაპირ ეთერში რამდენიმე წუთში რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით. რეკლამის შემდეგ უყურებთ ქრონიკას საათზე. აეროპორტების გაერთიანებამ საქართველოს სამოქალაქო აეროპორტებში მგზავრთა გადაყვანის და ტურიზმის ხელშეწყობის მიზნით ავიარეისების ორგანიზებასთან დაკავშირებით ტენდერი გამოაცხადა. კონკურსი შიდა ფრენებს ეხება უფრო ზუსტად კი თბილისის, მესტიის, თელავის, ამბროლაურის, ბათუმის და ქუთაისის მიმართულებებით აეროპორტების გაერთიანების მფლობელობაში არსებული ყველა საერთაშორისო თუ ადგილობრივი აეროპორტი ერთმანეთს დაუკავშირდება. მაკო ლორთქიფანიძის რეპორტაჟი. თბილისი, მესტია, თელავი, ამბროლაური, ბათუმი და ქუთაისი საქართველოს ავიაბაზარი განვითარების ახალ ეტაპზე გადადის, რაც იმას ნიშნავს, რომ ქვეყნის მასშტაბით ადგილობრივი თუ საერთაშორისო აეროპორტები ერთმანეთს კიდევ უფრო მეტი მგზავრით დაუკავშირდება. შიდა ფრენებსა და ავიარეისების ორგანიზებაზე აეროპორტების გაერთიანებამ ტენდერი გამოაცხადა. ტენდერი ისახავს ჩვენს მფლობელობაში არსებული ყველა აეროპორტის ერთმანეთთან დაკავშირებას, მას შემდეგ რაც ასევე რეაბილიტაცია მოხდება თელავის აეროპორტის, თელავის აეროპორტიც იქნება ჩართული ამ ფრენების მიმართულებით და დავაკავშირებთ მას ყველა დანარჩენ აეროპორტთან. ახალი ტენდერის მიზანი შიდა ფრენების გრძელვადიანი ოპერირება და ქვეყანაში მოგზაურთა ნაკადის ზრდა. ეკონომიკის მინისტრის მოადგილე მარიამ ქრიუშვილი ამბობს, რომ პროექტი პირველ რიგში საქართველოს მოქალაქეების კომფორტულ და ხელმისაწვდომ ფასებში მგზავრობას უზრუნველყოფს. საქართველოს მთავრობა განაგრძობს იყოს მთავარი პარტნიორი ქვეყანაში შიდა ფრენების სტიმულირების, ოპერირების და შემდგომში ფრენის ტარიფის სუბსიდირების. მნიშვნელოვანია, რომ შიდა აეროპორტებს კვლავ ქონდეთ ცდომა და კავშირი საერთაშორისო აეროპორტებთან იმისთვის, რომ ჩვენ შევძლოთ და ქვეყანაში ჩამოსული ტურისტები ჩვენი ქვეყნის ყველა რეგიონში ვამოგზაუროთ. ტურიზმის სექტორში დასაქმებულები ამბობენ, რომ შიდა აეროპორტების დაკავშირება საერთაშორისო ტერმინალებთან რეგიონებში მეტ ტურისტს ჩაიყვანს, რაც საბოლოო ჯამში ეკონომიკურ სარგებელსა და ტურიზმის ინდუსტრიის განვითარებაზე აისახება. პირველ რიგში ტურიზმზე, მაგრამ ტურიზმის გარდა მთლიანად შეეხება ჩვენი ეკონომიკის უფრო გაძლიერებას, რეგიონის
და ნუ გასათვალისწინებელი იქნება კიდევ ფასები. კარგი პროდუქტია ეს ჩვენი ტურისტებისთვის, უცხოელებისთვის და ადგილობრივებისთვისაც. ძალიან ბევრი ადგილობრივი ტურისტი, ჩვენი მოქალაქეები დაინტერესებული არიან და მოგზაურობენ ამ მიმართულებით ძალიან ხშირად. აეროპორტების გაერთიანებამ სუბსიდირებული შიდა ფრენების შესახებ ტენდერი მთავრობის განკარგულების შემდეგ გამოაცხადა. განკარგულების პროექტით ტარიფები და სიხშირეები დგინდება. შიდა ფრენების ორგანიზებაში სახელმწიფო ბიუჯეტიდან 18 მილიონ ლარზე მეტი დაიხარჯება. საპენსიო სააგენტოს 2023 წლის და ბოლო 5 წლის საინვესტიციო საქმიანობის ანგარიში ღონისძიების მიზანი საპენსიო სააგენტოს დაარსებიდან დღემდე არსებული საინვესტიციო შედეგების ფართო საზოგადოებისთვის გაცნობა იყო. დამწერე საზოგადოებას სიტყვით ვიცე-პრემიერმა, ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა ლევან დავითაშვილმა მიმართა. ანა ბერძენიშვილი გამოდით. 4 მილიარდ 800 მილიონი ლარის აქტივები, ეს საპენსიო სააგენტოს 5 წელში მიღწეული საინვესტიციო შედეგია. მთავარი საინვესტიციო ოფიცრის თქმით, მიღებული გადაწყვეტილებების შედეგად საპენსიო აქტივები მნიშვნელოვნად გაიზარდა, რაც მთლიანი შიდა პროდუქტის 5.8%-ს უტოლდება. პროცენტულად ეს სადღაც რაც ფონდი გაეშვა, იქიდან მოყოლებული დღემდე არის 63%, რეალური ამონაგები არის 20%-ამდე და ეს საინვესტიციო შედეგები ძალიან გვახარებს. ნომინალური მოგები თვართ თავიდან ბოლომდე პირველი და რეალური ამონაგები თვართ სამეულში. ესე რომ ეს არის ძალიან კარგი საინვესტიციო შედეგები. ხუთწლიანი საქმიანობის ანგარიშის პრეზენტაციაზე ითქვა, რომ სუფთა მოგებამ 1 მილიარდი ლარი შეადგინა. შეხვედრაზე სამომავლო გეგმებთან ერთად ისაუბრეს იმ პორტფელზე, სადაც მოქალაქეები აქტივებს ათავსებენ. 5 წლის წინ დაიწყო რეფორმა და მოგეხსენებათ, რომ ამ პერიოდში ქვეყანამ გაიარა პანდემია, მსოფლიო ეკონომიკური რყევები, მაგრამ დღეს ჩვენ წარმოვადგენთ ის შედეგები, რომელზეც დადებითად პოზიტიურად საუბრობთ. ჩვენ უკვე ვცდილობთ, რომ მაქსიმალურად ინფორმირებულობა მივიტანოთ, რომ მაღალრისკიანი ეგრეთ წოდებული დინამიური პორტფელი, ეს არის დივერსიფიცირებული პორტფელი და აქციების მეტი წილია მასში განთავსებული და ეს არის დაცული. პრეზენტაციაზე სამი პანელური დისკუსია გამართა, სიტყვით გამოვიდა ეკონომიკის მინისტრი ლევან დავითაშვილმა. საპენსიო სააგენტოს საინვესტიციო საქმიანობა დადებითად შეაფასა. ეს ხო ძალიან წარმატებული 5 წელი, უმნიშვნელოვანესი, ძალიან გრძნობიარე რეფორმა. ფიქრობ, რომ ჩვენმა ხელისუფლებამ ძალიან წარმატებით დაიწყო, თუმცა ეს არის გრძელვადიანი პროცესი. OECD-ის კვლევის მიხედვით საქართველო პირველ ადგილზეა ნომინალური შემოსავლებით, საინვესტიციო შემოსავლებით, ასევე რეალური შემოსავლებითაც საქართველო ერთ-ერთი ლიდერია. შესაბამისად, ის დანაზოგები, რომელიც ჩვენმა მოსახლეობამ გადაიხადა საპენსიო სააგენტოში, არის ყველაზე უფრო ეფექტიანად მართული დღევანდელ პირობებში. საინვესტიციო შედეგების გაცნობის შეხვედრას 200-მდე დელეგატი ესწრებოდა. დაპირებული დახმარება ფრონტის ხაზამდე უცნობია. დაკლოს საქართველოს ნოდარ დუმბაძის სახელობის მოზარდმაყურებელთა თეატრი პრემიერისთვის ემზადება 6 აპრილიდან აბოთვილელის ცხოვრებისა და თავგანწირვის პირველი თეატრალური ვერსია იქნება წარმოდგენილი. სპექტაკლის იდეა ახალგაზრდა რეჟისორს მარიამ სიხარულძეს ეკუთვნის. რა მოხდა 786 წელს ნათლისღების დღეს თბილის ქალაქში? 786 წელს მომხდარი ამბის მოზარდმაყურებელთა თეატრის სცენაზე გასაცოცხლებლად რეჟისორმა მარიამ სიხარულიძემ ერთი დამატებითი პერსონაჟი ინვესტორის სახით თანამედროვე ეპოქიდან შემოიყვანა. ასე იწყება პირველი თეატრალური ვერსია აბო თბილელის ცხოვრებისა და თავგანწირვის შესახებ. ის სული რაც არის საბანისძის მოთხრობილ ამბავში, ის სული ყოველ შემთხვევაში მინდა რომ იგრძნობოდეს. მე მგონია რომ საერთოდ ის ისტორია რაც გვაქვს, იმის გარეშე არავინ არ ვართ, მაგრამ სწორად უნდა იყოს ეს ახმული. რეჟისორისთვის სპექტაკლის ინსცენირების მთავარ წყაროებად იქცა იოანე საბანისძის ჰაგიოგრაფიული ნაწარმოები აბო თბილელის წამება და ნოდარ წოლეისკირის ღვაწლი და წამება აბოსი და იოანესი. მოწამეობრივად აღსრულებული გაქრისტიანებული არაბი აბოს როლის თამაში განსაკუთრებული მისია აღმოჩნდა მსახიობ გიორგი ჯიქურიძესთვის. არ ვიცი მე რამდენი პერსონაჟია, მაგრამ ასეთი არც ერთი არ ყოფილა. ეს რაღაცა სხვა სიმართლეს მოითხოვს. ეს ყველაფერი არის მცდელობა იმის, რომ რაღაცნაირად ცოტა სხვა მხრივ დავანახოთ და გავახსენოთ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პერსონა, აბო. ამბავი ნატაძრალის გარშემო ვითარდება. გადაჭრილი მუხის ხე, გადარჩენილი სამრეკლო და საკურთხეველი. სცენაზე მერვე საუკუნის საქართველოს სხვადასხვა სიმბოლოთი ასახავს.
ფორმა არის ძალიან სურაჩერჩეული, ვფიქრობ, იმიტომ რომ ძალიან თანამედროვე ენაზე პერსონაჟიც არის შემოყვანილი ძალიან თანამედროვე და მაგის გარეშეც კიდევ უფრო დაახლოებს. ანუ შენეულს გახდის ამ ამბავს და არა მერვე საუკუნის ბოლოს მომხდარს. ვცდილობ რომ ისე ვითამაშო, რომ ბავშვი დაინტერესდეს წაკითხვითაც. ჩვენ მათ ვაწვდით იმ ენაზე, რომ მათ ეს გაიგონ. ყველა თაობის მაყურებლისთვის აბოს პრემიერა მოზარდ მაყურებელთა თეატრში 6 და 17 აპრილს გამართება. რუსთაველის თეატრის სცენა დაეთმო ჯადოსნური ეკრანის ამბებს ქართული ანიმაციიდან. კიდევ ერთი დროში მოგზაურობა ნიკოლოზ სულუკიძესთან ერთად შედგა. მაყურებელმა თითქმის საუკუნოვანი ქართული მულტიპლიკაციის ისტორიაში იმოგზაურა. საღამოზე სხვადასხვა დროს ქართული ნახატი ფილმებისთვის შექმნილი სიმღერები შესრულდა. შარინა კოპალეიშვილი გიამბობთ. რუსთაველის ეროვნული თეატრის ფარდა ქართული ანიმაციის ჯადოსნური ეკრანისთვის იხსნება. თითქმის საუკუნოვან ამბავს აქამდე უცნობი ისტორიებით ნიკოლოზ სულუკიძე იმ ადამიანების სახით გვაცნობს, რომლებმაც მიუხედავად სირთულებისა მაინც შეძლეს ქართული საბავშვო ანიმაციის ეპოქა შეექმნათ. დროში მოგზაურობას დარბაზიდან უერთდებოდა 140 ქართული ანიმაციური ფილმის ოპერატორი ვიოლეტა ქაროსანიძე. შევდა და სიხარული ერთდროულად ცრემლები ვიღარ შევიკავებს. დიდი მადლობა ყველას. გზავნილი არის მშობლებისთვის, რომ აყურებინონ ქართული ანიმაციური ფილმები და აუცილებლად შეიყვარებენ, იმიტომ რომ ეს არის ცხოვრების გაკვეთილი. სხვადასხვა თაობის მომღერლების მიერ ქართული ანიმაციის დიდ ისტორიებს სცენაზე ენაცვლებოდა კიდევ ერთი ჯადოსნობა ანიმაციის მუსიკის სახით. ხარია რომ დღეს კიდევ ერთხელ შევძერით ქართული ანიმაციის გახსენება და ქართული ანიმაციის ამღერება. ნიკა საბაშვილი, ნიკა წულუკიძე და ნიკა ნიკვაშვილი. სამი ნიკა საღავ. ეს არ ვიცი, მოკლედ მუსიკას, რეჟისურას, საყვანას ეს იყო ფენომენალური. გმირები, რომელთა ისტორიები ცხიდად იქცა თაობებისთვის ნამდვილ ცხოვრებაში შესაბიჭებლად. ფრაზებმა, რომლებმაც ანიმაციებიდან ყოველდღიურ ყოფაში გადმოინაცვლა, რუსთაველის თეატრის სცენა მოიცვა. პირველი ქართული ნახატი ფილმის არგონავტების შექმნიდან ჟირაფ ჟოზეს თანამედროვე ეპოქამდე. კიდევ ერთხელ ნახეთ, რამხელა ისტორია აქვს ქართულ ანიმაციას, რამხელა სიმაღლეზე იყო ქართული ანიმაცია და მე ვფიქრობ ძალიან მნიშვნელოვანი არის ის, რომ ქართული ანიმაცია განვითარდეს. იმდენად დიდი სიამოვნება იყო ამ ჯგუფთან მუშაობა, რომ იმედი მაქვს ეს სიყვარული გადაედება მაყურებელსაც. ერთ საღამოთ ქცეული ქართული მულტიპლიკაციის ამბავი მისი ფუძემდებლის ლადო მოჯირის სიზმარს გავდა. ის ვინც მთელი ცხოვრება უძღვნა ჯადოსნურ ეკრანს ახალი თავგადასავლის